ჩვენი პრიორიტეტი იქნება ის, რომ ქვეყანაში მართლაც დამკვიდრდეს სამართლიანობა, რომ აღარ იყოს უსამართლობა, თითოეულმა მოქალაქემ იგრძნოს, რომ მართლაც მისი ხელისუფლება მოდის, რომ რიგით ქართველებზე, რიგით მოქალაქეებზე ვიზრუნებთ. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იქნება, რომ ქვეყანა გამოვიდეს იმ უძრაობიდან, რომელშიც ეხლა არის, იმიტომ რომ სამწუხაროდ დღეს ქვეყანაში ნამდვილი უძრაობაა, ეს უძრაობა კი არსად არ მიგვიყვანს. მე დარწმუნებული ვარ წარმატებაში, დარწმუნებული ვარ იმაში, რომ საქართველო გააკეთებს ამჯერად უკვე სწორ არჩევანს, გააკეთებს არჩევანს არა ხათრით, არამედ გონებით და გააკეთებს არჩევანს ისეც, რომელიც ჩვენს ქვეყანას რეალური წინსვლის საშუალებას მისცემს, შეანარჩუნებინებს ტრადიციებს, ფასეულობებს, მაგრამ ამავდროულად აუცილებლად ატარებს პროგრესის გზით, ისე რომ ქვეყანა და ჩვენი მომავალი თაობები ღირსეულად იყვნენ მართლაც მსოფლიო თანამეგობრობის ნაწილი. Ძალიან ბევრი მთავარი და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი განმასხვავებელი საპროგრამო დებულება გვექნება ჩვენ და როგორც ქალბატონმა ნინო ბურჯანაძემ ბრძანა, თბილისი არის ტრადიციების და ამავე დროს პროგრესის ქალაქი და ამიტომ ჩვენი პოლიტიკა იქნება ერთის მხრივ იმ ტრადიციული ეროვნული ფასეულობებისა და ღირებულებების დაცვაზე ორიენტირებული, ხოლო მეორის მხრივ იმ პროგრესის განვითარებაზე, რაც ჩვენ ევროპულ ოჯახად გვაქცევს ერთხელ და სამუდამოდ. და ამიტომ ჩემთვის პირადად, როგორც თბილისის მერობის კანდიდატისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის საკითხი, რომელიც დაკავშირებული იქნება თბილისის ბიუჯეტის მართლზომიერ ხარჯვასთან და ის, რასაც 10 წლის განმავლობაში ჰქონდა ადგილი, როდესაც თბილისის ბიუჯეტი მიმართული იყო პარტიული ნაციონალური მოძრაობის ინტერესების დასაფინანსებლად და რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული და რაც დღემდე არის გამოუძიებელი ფაქტი, გახდეს ჩვენი რევიზიონისტული პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი პირობა, ვინაიდან თუ არ გავახსენეთ საზოგადოებას, რომელიც დაზარალებულია მორალურადაც, მატერიალურადაც, ფიზიკურადაც იმ წარსული ტირანის წარე გამოცდილებისა და თუ არ ამოვიღეთ ასე ვთქვათ კონკრეტული ფაქტები, რომლითაც დგინდება დამნაშავე რეჟიმის დანაშაულებრივი პოლიტიკა, მათ შორის თვითმმართველობის დონეზე, რა თქმა უნდა პროგრესზე ლაპარაკი ზედმეტი იქნება. ჩვენ იმ შემთხვევაში გადმოვიბარებთ, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლებას, როდესაც შესაძლებლობა გვექნება დეტალურად გაუწიოთ რევიზია მათ მიერ ნამოქმედარ შავბნელ საქმეებს. რათა არასოდეს აღარ განმეორდეს, რა თქმა უნდა, ის დანაშაულებრივი ქმედება ასახული პოლიტიკაში, რასაც მთელი ამ ხნის განმავლობაში ვოლონტარიზმის დონეზე ჰქონდა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან.